10-დან 16 თებერვლამდე საჭადრაკო კლუბ ნანა სატურნირო დარბაზში ფოთის ჩემპიონატი იმართება, რომელშიც 50 მოჭადრაკე იღებს მონაწილეობას. ჩემპიონატი 7, 11 და 15 წლამდე ასაკის მოზარდებში მოეწყო. საპრიზო ადგილებზე გასული მოჭადრაკეები მედლებითა და დიპლომებით დაჯილდოვდებიან. 10 თებერვალს დაიწყო საქალაქო ჩემპიონატი 7, 11 და 15 წლის მოჭადრაკეთა შორის. ჩემპიონატში მონაწილეობს 50-მდე ფოთელი მოჭადრაკე. ტარდება შვეიცარიული სისტემით 7 ტურად და დასრულდება 16 თებერვალს. გამარჯვებული მოჭადრაკეები დაჯილდოვდებიან თასებით, მედლებითა და დიპლომებით. ეს ტურნირი, ამ ტურნირს აქვს ასევე სხვა დატვირთვა. კერძოდ უკვე თებერვლის ბოლოს იმართება საქართველოს ჩემპიონატი 9 და 11 და 15 წლამდე ასაკის მოჭადრაკეთა შორის. გარკვეულწილად შესარჩევი ტურნირიც არის ეს ამ დიდი ღონისძიებისთვის. შეხება პატარა მოჭადრაკეებს, მათ საშუალება აქვთ, რომ მიიღონ მეტი გამოცდილება და ასე ვთქვათ, დაეუფლონ ჭადრაკს. 10-დან 16 თებერვლის ჩათვლით ფოთში ტარდება ტურნირი 7, 11 და 15 წლამდე ჭაბუკთა და გოგონათა შორის. მე მონაწილეობ 15 წლამდე ჭაბუკთა და გოგონათა შორის. პირველი ტურნირი ამ პანდემიის შემდეგ, ვიმედოვნებ, რომ აღარ დაიხურება ყველაფერი და ჩოული რეჟიმში გაგრძელდება მეცადინეობას და ტურნირებიც. ტურნირი ჯანდაცვის სამინისტროს მიერ დაწესებული ყველა რეგულაციის დაცვით უსაფრთხო გარემოში მიმდინარეობს.